Kairos Generaluri Assamblees Regit 71-ე სესიის ფარგლებში საქართველოს პრეზიდენტმა და პრემიერ-მინისტრმა შეხვედრები Kairos წევრი სახელმწიფოების პრეზიდენტებთან და მთავრობის მეთაურებთან გამართეს. გუშინ საქართველოს პრეზიდენტი ვიზიტის ფარგლებში ამერიკის საგარეო ურთიერთობათა საბჭოში სიტყვით გამოვიდა. გიორგი მარგველაშვილმა ყურადღება ქვეყნის სუვერენიტეტსა და საგარეო ურთიერთობებზე გაამახვილა. იგი ასევე შეეხო საქართველოსა და რუსეთს შორის ურთიერთობას. საქართველო გაქრა ნიუ-იორკის რადარებიდან, აღნიშნა გიორგი მარგველაშვილმა. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიზიტის ფარგლებში ირაკლი ღარიბაშვილმა მონაწილეობა მიიღო Kairos Generaluri Assamblees debatebshi mtkradi ganvitarebis forumshi. Sitqvit gamosvlashi premier-ministrba quradgeba kveqnis sashinao da sagareo mimartulebebze, ekonomikur, ekologiur jandatsvis programebze gaamakhvila. Kairos Generaluri Assamblees rigit 71-ე sessia 15 oktombers gaixsna da 3 oktombers dasrudeba. ჩვენ ვიქნებით მეოთხე არაწევრი ქვეყანა ნატოს სწრაფი რეაგირების ძალებში, რაც მიუთითებს ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსთან ქართული შეიარაღებული ძალების შეთანხმებული მოქმედების მაღალ დონეზე. გარდა ამისა, საქართველო ჩაერთო კრიზისის მართვის ოპერაციებში ევროკავშირის ხელმძღვანელობით. 2014 წელს ქართულმა სამხედრო კონტინგენტმა მონაწილეობა მიიღო ევროკავშირის ოპერაციებში ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში. დღეს საქართველო კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ის არის მსოფლიოში მშვიდობისა და სტაბილურობის მხარდაჭერი ძალა.